კვირასო სექტემბერს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში არქიმანდრიტმა იოანე მჭერლიშვილმა სხვა სასულიერო პირებთან ერთად საკვირაო ლიტურგია აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ ღვთისმსახურმა მრევლს ქადაგებით მიმართა. წირვაზე წაკითხული სახარება განმარტა და ღვთისა და მოყვასის სიყვარულზე ისაუბრა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინისათა ჩვენთან არის ღმერთ. გილოცავ დღევანდელ დღეს შეგვეწევს დღეს მოხსენებულ წმინდანთა მადლი. ხვალინდელ დღეს დედა ეკლესია დღესასწაულოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობას და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ჩვენი ქართველების განსაკუთრებულ მფარველი და მეოხია და ინებოს ღმერთმა რომ ჩვენ ყოფილიყავით ღირსი აი ამ მადლისა და აი ამ წყალობისა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა რომელსაც ყოველდღიურად გარდამოავლეს უფალი და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ჩვენზე მაგრამ ჩვენ რამდენად მიმღებ მივართ ამის ეს საკითხავია. დღევანდელ დღეს წაკითხულ სახარებაში, როდესაც ბჯულის მოძღვარი ეკითხება იესო ქრისტეს, თუ რომელია ყველაზე მთავარი მცნება. მაცხოვარი ჩვენ იესო ქრისტე პასუხობს. პირველი მცნება არის შეიყვარო უფალი შენი ღმერთი ყოვლითა სულითა შენითა, ყოვლითა გულითა შენითა და ყოვლითა გონებითა შენითა. და მეორე მცნება მსგავსი გიყვარდეს მოყვასი შენი ვითარცა თავითვის. რამხელა საზომ სიყვარულზეა ხომ წარმოგიდგენია საუბარი რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა გვიყვარდეს ღმერთი ღმერთი რომელმაც შექმნა არაფრისგან ყველაფერი ღმერთმა რომელმაც შეგვიყვარა ჯერ კიდევ სანამ დედის მუცელში ჩავისახებოდით ჩვენ ყველა ადამიანი ღმერთმა რომელმაც საკუთარი ძე გარდამოავლინა ზეცით რათა ჩვენი ცოდვების გამო ჯვარცმულიყო და აღმდგარიყო და გამოესყიდა ჩვენივე ცოდვები ყოველდღიურად უამრავ სასწაულს და სიკეთეს აღასრულებს და მაცხოვარი ჩვენ იესო ქრისტე, მაგრამ ყოველდღიურად ადამიანები მას უმძიმებს განსაცდელებს ამთხევდნენ გაგახსენოთ, როდესაც ერთხელ თვითწვერიდან გადაგდებაც კი დაუპირეს უფალ ჩვენს იესო ქრისტეს და თუნდაც სიყვარული ჩვენმა მაცხოვარმა ჯვარზე რამხელად კივილი დაითმინა და სიყვარულის ნიშნად მამა ღმერთს რას ეუბნება შეუნდე ღმერთო არიციან ადამიანები რას აკეთებენ. სიყვარული ღვთისა ძალიან კარგა ჩანს ასევე აბრაამთან, რომელმაც საკუთარი შვილი ისააკი წაიყვანა, რათა მსხვერპლად შეეწირა ღვთისთვის. რამხელა სიყვარულზე და რამხელა განსაცდელის დათმენაზეა ხომ საუბარი ღვთის სიყვარულისთვის. და მოყვასის სიყვარული ივანე ღვთისმეტყველი გვეუბნება ერთ-ერთ სამოციქულოში, შენ თუ კი არ გიყვარ ძმა, რომელსაც ხედავ, ვერასდროს ვერ შეიყვარებ ღმერთს, რომელსაც ვერ ხედავ. ამიტომ სიყვარული ღვთისანვი, რა თქმა უნდა, პირველ ადგილზე უნდა დავაყენოთ, მაგრამ თუ კი ჩვენ არ გვეყარება ჩვენი მოძმე, ჩვენი ახლობელი, ჩვენი მეგობარი, თუნდაც მტერი, რომელიც ასე მაცხოვარმა გვიბრძანო, გიყვარდეს მტერი შენი, ვერ მივალთ იმ მთავარ სათნოებასთან, რომ ყველაზე მეტად გვიყვარდეს ღმერთი. ადამიანი სიკეთისთვის და სიყვარულისთვის არის მოწოდებული. ერთი შეგონება მინდა შეგახსენოთ, ალბათ ბევრმა იცით. ერთ-ერთი მასწავლებელი მიდიოდა და მდინარეს პირას დაინახა, რომ მორიელი წყალში ესე იხჩობოდა და გადაწყვიტა, რომ ეს მორიელი წყლიდან ამოეყვანა და რამდენჯერაც ხელი მოკიდა ამ მორიელს ამ ადამიანმა, იმდენჯერ ამ მორიელმა ეს შხამიანი კუდით უკბინა და ისევ წყალში ვარდებოდა ეს მორიელი. ძალიან ბევრჯერ შემთხვა ეს და დაინახა მოწაფე ეს მასწავლებელი და რა თქმა უნდა ეს წარე და მტკივნეული იყო და გაუკვირდა ამ მოწაფეს თუ რას აკეთებდა ეს მასწავლებელი და უთხარა რომ რას აკეთებ ეს ხომ ყოველთვის ასე იქნება და რამდენჯერაც არ ნაცადო ისევ იგივე დაგემართება და რა იყო ამის შინაარსი და მასწავლებელმა ასეთი რამ უთხრა რომ მორიელის ბუნება არის ასეთი რომ გკმენდეს და გესლავდეს და ამას არ შეიცვლის მაგრამ ჩვენს ბუნებაში არის სიკეთის და გადარჩენის ტალანტი, რომ ადამიანი ყოველთვის მოწოდებულია, რომ გადაარჩინოს და დაეხმაროს სხვას, რაც არ უნდა გაუკეთოს სხვა ადამიანმა და ამ შემთხვევაში ჩვენ იმაზე კი არ უნდა ვიფიქროთ, ვინ არის მორიელი ჩვენს ცხოვრებაში, რომელიც ყოველდღიურად ქვენს ან ცუდ დღეში გვაქვს, არამედ ჩვენ ხო არ ვართ სხვა ადამიანების წინაშე, სწორედ ეს მორიელები, რომლებიც ყოველდღიურად ვამცირებთ, ვაგინებთ, შეურაცხყოფას ვაყენებთ სამსახურში, სახლში, ყველგან
ჩვენ ხომ არ ვართ ეს ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად სხვა ადამიანებს განსაცდელს შეაგდებენ. ამიტომ უნდა დავფიქრდეთ, რომ ჩვენ არ ვიყოთ ასეთები, ჩვენ ვართ მოწოდებული სიყვარულისთვის და თუ კიდევ ერთი გვიყვარს, უნდა გვიყვარდეს, რა თქმა უნდა, მოყვასის ერთ-ერთი პატერი კიც მინა ასევე შეგახსენოთ, რომელიც არის ძალიან ესეთ დიდ სიყვარულზე მოყვასისადმი. ესეთი წმინდანი იყო ევლოგი ანტონი დიდის ეპოქაში, მოღვაწეობდა და ეს იყო ძალიან მდიდარი ადამიანი, დატოვა თავისი სიმდიდრე და შეუდგა ღმერთს. ერთ-ერთ დღეს მან დაინახა გლახაკი, რომელსაც არც ხელები ჰქონდა და არც ფეხები. ეს გლახაკი უხელო და უფეხო იყო და გადაწყვიტა, რომ მთელი სიცოცხლის მანძილზე აი ეს გლახაკი ეტვირთა, ამ გლახაკთან ერთად ეცხოვრა, მოევლო ამ გლახაკისთვის და მთის წინაშე ეს სათნოება აღესრულებინა. წლების განმავლობაში უვლიდა და ეს გლახაკი იმდენად მძიმე ხასიათის იყო, რომ ევლოგის მუდამ განსაცდელში აგდებდა, მუდამ ლანძღავდა, მუდამ შეურაცხყოფას აყენებდა, ქურც ეძახდა და ეუბნეოდა, შენ ხარ ქურდი და ამ ქურდობისთვის და შენი ასეთი დიდი ცოდვებისთვის ამიყვანე, რომ ღვთის წინაშე სიკეთე გააკეთო. ანუ ფაქტურად გამოდიოდა ამ გლახაკს, რომ შენ მე მიყენებ, რომ ღვთის წინაშე დიდი იყო. ევლოგი ძალიან დიდი განსაცდელები და მწუხარება ჰქონდა, ამის გამო ფიქრობდა კიდეც იმას, რომ დაეტოვებინა ეს გლახაკი, რომელიც ყოველდღიურად ლანძღავდა და ყოველდღიურად განსაცდელში აგდებდა. მაგრამ ანტონი დიდის რჩევით მან ბოლომდე დაიტმინა ეს გლახაკი და 40 დღის თავზე ასე წერია აღესრულა ეს წმინდა ევლოგი და ეს გლახაკი ძალიან დიდ სინანულში და ძალიან დიდ წუხარებაში ჩავარდა და ისიც მალევე აღესრულა. ასე მიიტანა ევლოგი ჯვარი ქრისტემდე, რომელიც ძალიან ძიმე იყო და ეს ყველაფერი დაიტმინა მოყვასის სიყვარულისთვის და ქრისტეს სიყვარულისთვის. ასეთია ნამდვილი სიყვარული, ასეთია ჭეშმარიტი სიყვარული, რომელსაც ყველა ადამიანი უნდა ვესწრაფოდეს. სიყვარული ღვთისა და სიყვარული მოყვასისა. ღმერთმა მოგცეს და შეგვაძლებინოს ეს, რომ ადამიანებმა შეძლოთ ამ სათნოებების შესრულება. ხვალინდელ დღესასწაულთან დაკავშირებით, დღეს საღამოს 5 საათზე დაიწყება საზეიმო მსახურება და ხვალწირვა დაიწყება 10 საათზე. ღმერთმა დაგლოცოთ, დაკურთხოთ და გახარებული გამყოფოთ. ჩვენთან არის ღმერთი.